მოკლედ გამარჯობათ მეგობრებო. დიდი ხანია ვიდეო ანუ არ დამიგია. არ ვიცი ეხლა რომელი ვიდეო გადავიღო. ო, სად შევედი? შევიდეთ ბლოკმანგო არ მინდა. რავი რა გადავიღო, არ ვიცი. შევიდეთ აი აქ შევალ. ან არ მინდა, არ მინდა, არ მინდა. მოკლედ, ხო, ანუ გადავიღოთ აი ეს კაი თამაშია. Car Parking-ის მეორე ვერსია არის. პირველ ვერსიას ვერ ვიწერ ამ ტელეფონში. არ არის ძველი ტელეფონია რა და მე რა ვერ ვიწერ. ტელეფონის ქეისს ვაფაკუნებ. ხო, კაი. შევიდეთ, მალე შედი, შედი. სტარტ. დავატუნინგე. ამდენი ხანია ვთამაშობ. კარგად დატუნინგებული მაქვს. თუ ვინმეს გაქვთ ეს თამაში გადმოწერილი, ანუ დამიწერეთ კომენტარებში. ой, ხო, ვერ როგორც გითხარით, თუ გაქვთ ეს თამაში გადმოწერილი, მითხარით, ანუ დამიწერეთ კომენტარებში. ეგრე. მე შეიძლება ზოგჯერ გზები, აუ, აუ, მაგარი რომი გავაკეთე. რომ მინდა აქედან? არა. ესე რა შემიძლია ხო? ხო, ეს ხარ აუ, ტელეფონი მიგდება, ეხლავე შევაერთებ მეგობრებო. ხო. და აქ წავიდეთ ახლა. ამ ტელეფონი შევაერთოთ. ოპა. შევაერთე. ახლა წავედით. ერთებული მაქვს. წავედით აქეთ. მოვხიეთ. მერე აქე, ვაიმე. ნახეთ რა გავაკეთე სალტო. აუ ეს ავწიოთ. წავიდა. ორი წუთი ავიღებ ამ ვიდეოს. ხო, მიდი მიაჭირე ბოლომს ჩქარი, წავიდა. დრიფტ ქარზე არა მაქვს ჩართული და დრიფტაობს რა. ანუ დრიფტებზე არა მაქვს ჩართული. ნახეთ ჟიგული რას დადის. 80, 90, ამითი 100 მაქვს დადებული. აი 100. წავიდა 108, 109, 110, ოხ, ჩემი ჟიგული რო 114, 100-ს დაადებინებს უბრალოდ. ნუ წავიდა. ესე ჩქარეთ მივაჭირეთ. ოხ. ვა, დიანას ვყურებ? ჩემი კლას არის და არის, კაი მოვხიე. ოხ, რა დავარტყი. აუ, ამით ძალიან ბევრი დრიფტებს ვაკეთებ, ანუ ძალიან ბევრ დრიფტებს ვაკეთებდი და ანუ არაფერს არ ვაკეთებ აქ, იმიტომ რომ ბევრი მანქანები არიან რა. დამიწერეთ კომენტარებში თუ ვინმეს გაქვთ რა გადმოწერილი. მითხარით, აი ეს მანქანები როგორ გავაქრო, ანუ ხო ხვდებით რა? ვიღაცას ეცოდინება. და დამიწერეთ კომენტარებში. ეხლა მოვხიეთ. ოპა, ოპა, ახ, დავილეწე ჩემი. და დამიწერეთ კომენტარებში სიჩქარე და აი ეს რაღაც გვერდზე რაც არის, გავაქრო თუ არა ეგრე, ანუ ეგრე გინდათ თუ არა. თუ გინდათ სიჩქარეს დავტოვებ მარტო, ანუ როგორც გინდათ რა. აი ეგ შევალ. თუ გინდათ მარტო ამას მოვაშორებ, თუ გინდათ ამას მოვაშორებ, თუ გინდათ, ანუ მარტო ამას დავტოვებ რა და თუ გინდათ სულ ყველაფერს მოვაშორებ. ამ შემთხვევაში ცოტა ხანი მექნება რა და დამიწერეთ კომენტარებში, ანუ გავაქრო თუ არა, ანუ რეები დავტოვო რა. მარცხენაზე იქნება აი ამის გაქრობა, აი ამის გაქრობა, მარჯვენაზე აი ამისი გაქრობა. ხო და მარჯვენ მარცხენას რო დამიწერთ, ორივეს გავაქრობ აი ესე. ხო და ამოღამეთ რა. დამიწერეთ კომენტარებში ესეც. ძალიან მაინტერესებს, თორე ჰა, ამ მანქანების გამო ყველაფერს ვეჯახები. რომ მივაჭირო, ეგრევე ავაღებინებ 100-ს. აი, ნახეთ მანქანა მეჯახება და მერე აკლდება ეს ჩქარი რო უხვევ. მთელს ჩქარედ მივაჭირეთ, 90 ეგრევე, აი, მე მანქანა არ ეხლა უნდა ავარიდო, თან უნდა მოუხვიო. აჰა. ანუ სწორი გზა, ანუ ამას მე დავაყენებ რა. მთავარია ის მითხრათ მანქანები რო გავაქრო, თორე ეგრე რაში მაინტერესებს, მანქანები არ იქნებიან, მანქანები იქნებიან თუ ანუ ხო ხვდებით რა. ეხლა მოვხვევ ამას ცოტა პატარა ვიდეოც, ანუ პატარა ვიდეო გამოვა, იმიტომ რომ ჩემი კლასელი და მაგის და არის ჩემთან რა მოსულები, ხო და ეხლა აუცილებ უნდა გავაკეთო ეს ვიდეო 10 წუთი, მერე უნდა ავტვირთო და ანუ დრო უნდა რა. და არ მცალია რა. ცოტა ხანი უცებ უნდა გავაკეთო, ერთად წუთიანს გადავიღებ ეხლა. შეიძლება 7 წუთიანიც გამომივიდეს რა. დიდი ვიდეო არ გამოვა ნახდათ რა. რა ვქნა, ჩემი ბრალი არ არის. ეხლა 10 წუთს იმას ვძამ რა და წავედი მე რა, უნდა ავტვირთო ეხლა დღეს ეს ვიდეო. ჩემი რა, როდის ამას გავაკეთებ შენ. ანუ რამდენს წვალობ რომ გამომიწეო და დააჭირე გამოწერის ხილაკს და გამომიწერე რა. დაალაიქე ეს ვიდეო რა უნდა ერთი ორი თითის დაჭერა არის და ვსიო მორჩა. ერთი გამოწერას და მეორე დაალაიქებას. შემდეგ ვიდეოს დაელოდეთ ხვალ. თუ ავტვირთე რა. გადავიღებ. ოღონდ ვიდეო არ იქნება რა. ეგ იქნება სხვა რამე. და არ გეტყვით რა იქნება. მაგრამ მერე შეიძლება მიხვდეთ რაც არის და არ უყუროთ. და არ გინდოდეთ. ან გამომიწერე, ან დამასაბსკრაიბე, არ ვიცი მე. და ან გამომიწერე, ანუ ხო ხვდებით რა? რა უნდა მაგას? ერთი თითის დაჭერაზე და ვსიო, მორჩა. ჰა, ერთ, რვა წუთი, ცხრა წუთი, 10 წუთზე დავასრულებ რა. ჰა, ერთი რვა წუთი გავიდა უკვე და ერთ ორ წუთში დავასრულებ. მოკლედ. ეხლა უყურეთ, დეცა ვერ წამ. კაით. ეგ დავტორმოზეთ. Thanks. მადლობა დათმობისთვის. <laughs> კაი ვღადაობ. ეხლა უყურეთ. ეს free. ოპ. ჩემი მანქანა მიდის. წავიდა. ნახეთ პროსტა იმენა რას დადის. ი, რა მაგრა მივდივარ, დაიცა რა შვები. ესე. აი წავედით უცებ, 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 თორე ვიდეო მისრულდება. აი არ გვინდა ეს რა, დრო გამყავთ ყველა. წავედით. აუ ნახე რამდენი გზა გამოვიარე ჩემი. აჰა, უცებ დავასრულებ ეხლა ვიდეოს. ერთად წუთზე და ხო ხვდებით რა, მალე დავასრულებ უკვე. 1.30 წამში დავასრულებ უკვე. თუ კი გინდათ ერთი კაი ლამბო გყავდეთ, გამოიწერე დაასაბსკრაიბე დაალაიქე ეს ვიდეო. გეყოლება დამიჯერე. და. ეხლა უკვე მალე ვასრულებთ. მოკლედ დავიღალე რა, თან უნდა გავიდე მე. არ მცალია რა და.